მოვდები ვინმე კვირის ეს ახლა. ძალიან კარგი, ასეთი ამბავი არ შეიძლება. გლეხებს რომ დოორიგო სახლში რა იქნება? 68 წლის კაცი ვარ, მოვაგანე რამდენ ხანს ვიდგე აქ? და კეჭის გავლა მაქვს. ხალხი რა დღეშია, ხო ხედავთ, ამას არ ჯობია როგორც იყო. ჩამოუვარდა წისქვილებში ყველას და ურიგებდნენ. რა ქნას ამ მოხუცებულმა ხალხმა? როგორ შეიძლება ასეთი რაღაც? რა შეიძლება, როგორ შეიძლება აი ეს? მთელი დღეს უნდა იყოს დავანტყოფი ხალხი აქ. არ წაიღეს ჩამოცდებიან აქ მე წინა ვარ, მე წინა ვარ. 5 საათია ერთ ადგილას კანან არავინ არ გამოსულა იქიდან. კაცები და შემოდის ქალი. ვაი დედა რა ყოფნა. უკაცრავად შეგიძლია რომ გითხრათ რა ხდება? ბატონო? შეგიძლია გითხრათ რა ხდება? შემიძლია განუკითხაობა, კაცი შვილი პატრონი არ არის. ორი ოპერატორს რო ამუშავებენ, ხო შეიძლება რომ ამდენი ხალხია და გამოიყვანონ ოთხი ამუშაონ. ხო შეიძლება რომ ნორმალურად შეუწყონ ხალხს ხელი. ორი მანქანა მარტო რო არის გამოიყვანონ ხო ყავთ მანქანები, ოპერატორები ხო არიან დააყენონ ოთხი და ამუშაონ, არ შეიძლება? მუშაობს ამ ხელა მანქანაზე ორი ოპერატორი. რატო როცა უნდა შეიძლებოდეს ოთხმა იმუშაოს? რატო კლავენ ამ ხალხს ახლა ასე როგორ შეიძლება? 23 იყო და დღეს ერთია. მაგის ხელთა პენსიის დამატება ხომ არა? რომ ხალხს მიემსახუროს ნორმალურად. სოფელში თავის დროზე არ ადიან რომ ადამიანმა ნორმალურად აიღოს პენსია, როცა მოუნდებათ მაშინ ადის. ასეთი არ მინდა. ამ ოზურგეთში რომ განუკითხაობა ხო ისე და მოხუცი ხალხი ერთი მეორე რა, სიწყვილე რამდენი მანქანები რომ ყავენ გამეიყვანენ იგი და ამუშავონ კაცო რა არის აქ? ოცნება, ოცნება, ჩვენი ოცნება ეს არის ის კაცი. ოცნება და კი ამოხდება სული ოცნებაში ბიჭია. დავჭამეთ მეზობლებმა შულო დავჭამეთ ერთმანეთი. სააკაშვილი იყოს მოვა და გაყიდა მთელი საქართველო. მე ვიდე ოცნება გეტყვით და რა დღეში ვარ? რა არის ასე როგორ შეიძლება? მაგრამ რა ის ხალხია მოხუცებული სად სად მოგვარ?